ჩვენ მოვედით სტრადაში, სადაც სულ ცოტა ხნის წინ იყო Beauty and the Box-ის პრეზენტაცია და მთელი ნოემბრის განმავლობაში სტრადა გულმასპინძლებს. ჩემთან ერთად არის სოფო, ჩვენი ნოემბრის თვის გოგო. გამარჯობა. და ახლა შევიდეთ და ერთად გავარჩიოთ ნოემბრის Beauty and the Box-ი. გამარჯობა. მე ძალიან მალე შემოგიერთდებით. ამ თვეში აქცენტი გავაკეთეთ უფრო თავის მოვლის საშუალებებზე. თმის, დუკანის, სხვადასხვა პროდუქტები გვაქვს, რაც გვინდა რომ დავტესტოთ, იმიტომ რომ რაც უფრო ბევრ რამეს დავტესტებთ, უფრო ადვილად შემდეგ გავაკეთებთ არშემონს, რა შევიძინოთ. მაგალითად გვაქვს სახის კლინსერი, ძალიან კარგად აშორებს ზედა ფენაკანს. სუბუქი პილინგია და თუ გაქვს დრო და 10 წუთი გაიჩერებთ სახეზე და ისე ჩამოიბანთ, უკვე იძენს ნიღბის ეფექტს. გვაქვს გლინტის ძალიან კაი პროდუქტია, შამპუნები და ტანის დასაბანი, რომელიც არის 100%-იანი ვეგანი, აქვს არაჩვეულებრივი სურნელი და ძალიან მინდა რომ გასინჯოთ და მოგეწონებათ აუცილებლად. ესევე გვაქვს სხვადასხვა ტიპის ნუმისმედის შამპუნი, ტანის დასაბანი, ტანის ლოსიონი და ხელის ბალზამი, რომელიც ძალიან საჭიროა ამ თვეში. გვაქვს დეოდორანტი, რომელიც არის 48 საათიანი დაცვა და ძალიან კომფორტულია, ამიტომ გვაქვს სხვადასხვა პროდუქტები, სახის გელკრემი, სახის კლინსერი, ესევე კარგად ასუფთავებს სახის კანს, ნიღაბი და მიცელარული წყალი, რომელიც ძალიან კარგია მაკიაჟის წინ. ესევე გვაქვს ხუთი სხვადასხვა არომატი ლუტესიასგან. შევარჩიეთ უფრო საშემოდგომო არომატები და მე ვფიქრობ, რომ მოგეწონებათ, სხვადასხვანაირი შეგხვდებათ. დეკორატიული კოსმეტიკიდან გვაქვს სხვადასხვანაირი თვალის ფანქრები, შავი, ყავისფერი, ლურჯი და მწვანე. მე ახლა მისვია მწვანე და ძალიან კარგი პიგმენტი აქვს და ლამაზად ჯდება თვალზე. ესევე გვაქვს ესტედერმის დამატენიანებელი კრემი, რომელიც ყველანაირ კანს უხდება და ძალიან კარგია ამ თვეში, რომ ეს კრემი იხმაროთ. და ის, რაც აუცილებლად უნდა გქონდეთ ნოემბერში, ეს არის წინდები, სხვადასხვანაირი მოგივიდოდათ. ეს წინდები არის ძალიან კომფორტული, თბილი და რაც მთავარია, ქართული. მე გემშვიდობები დეკემბრამდე და ახლა გადავალ ჩემ მეგობრებთან, სადაც გავსინჯავთ სტრადას უგემრიელეს დესერტს, რომელიც თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ ვაკის ფილიალში მოსაშულზე და ჩვენი ჟურნალით საჩუქრად მიირთვათ თქვენი არჩევით ნებისმიერი დესერტი. დიდი მადლობა.